Anton Obulaşvili. Mami Azero. Jura Zuravchelin Garashvili. Კიდე ბაქარში რაძეც, კი. Რავი, კარგი ხალხი არიან, ჯერჯერობით კარგები ჩანან და მერე ვნახოთ რა იქნება. Ვაი, შეშმგილი არ გენაცვალე. ჯერჯერობით არ მიფიქრია მაგაზე. ანტონ ობოლაშვილი. ეს არიან ფოფხაძე. არჩევი არ ვიცი. როგორ არ ვიცნობ? იყო ჩვენთან, კი, როგორ არა ვიცნობ? აი რომელიც იყრის კენჩს, პლაკატზე რო ის კაცი იყო. Да, имас ვაძლევ ხმას, სიამოვნებით ვაძლევ ოცნებას ხმას. მეტი ვერავის ვერა ვხედავ. ნობოლაშვილი ოთობოლაზე რა ვიცი? არ ვიცი. არა. არჩევნებზე? კი. ოცნებას. და ვაშაძე არ არის თუ რა გვარია ისე? და მაგაც. კანდიდატები?